დღეს დაიწყო პარლამენტში საქართველოს მთავრობისთვის დობის გამოცხადების საკითხისა და სამთავრობო გეგმის განხილვა. მთავრობის შემადგენლობა პარლამენტს 4 თებერვალს გადაეცა და დღეიდან უკვე პარლამენტის სხვადასხვა კომიტეტი სპეციალიზაციის მიხედვით განიხილავს სამთავრობო გეგმას და ისინი უსმენენ განახლებული მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებს. დღეს სამთავრობო პროგრამის პირველი განხილვა 4 კომიტეტის საერთო სხდომაზე გაიმართა, სადაც დეპუტატებმა მოისმინეს თავდაცვის, იუსტიციის, შინაგან საქმეთა და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში მინისტრობის კანდიდატების გამოსვლები, ხოლო მეორე სხდომაზე დეპუტატებმა მოისმინეს განათლების, კულტურის და ასევე ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრობის კანდიდატები. წარდგენილი გეგმით სამთავრობო კომიტეტში მხოლოდ ერთ მინისტრს შეცვლიან. ახალ მთავრობაში თავდაცვის მინისტრად ჯუანშერ ბურჭულაძეს შეცვლის ირაკლი ჩიქოვანი. სამთავრობო პროგრამის წარდგენისას ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა, რომ თავდაცვის ძალების განვითარებასა და გაძლიერებაში მთავარი პრიორიტეტი უკავია საერთაშორისო პარტნიორობის გაღრმავებას. მან გამოხატა საკუთარი მადლიერება საერთაშორისო ინსტიტუტების და საერთაშორისო ინსტიტუტების და პარტნიორი ქვეყნების მიმართ და გამოცხადებული ნდობისთვის მადლობა გადაუხადა მართველი პარტიის თითოეულ წევრს, განსაკუთრებით კი ქართული ოცნების დამფუძნებელსა და საპატიო თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს. მართველი გუნდი კმაყოფილია წარდგენილი ცვლილებებით და ისინი აცხადებენ, რომ ხარს დაუჭერენ ამ შემადგენლობას. მათი თქმით, გასულ წლის ბოლოს მიღებული კანდიდატის სტატუსი იმის დასტურია, რომ მთავრობა წარმატებით ასრულებს დაკისრებულ მოვალეობებს და ყველანაირი საფუძველი აქვთ, რომ იმედოვნონ, რომ ახალი შემადგენლობაც წარმატებით გააგრძელებს ამ პროცესს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ განცხადებები. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ ეს არის უკვე არსებული ჩვენი სამთავრობო პროგრამის ბოლომდე მიყვანის გეგმა და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს არის გარკვეულად ის ახალი აქცენტები, რომელსაც უკვე ახალი პრემიერის ხელმძღვანელობით ახალი მთავრობა დამტკიცების შემდეგ განახორციელებს. ამავდროულად აღსანიშნავია ისიც, რომ თითოეული ეს გეგმა უკვე არის ახალი ბიუჯეტით, ასე ვთქვათ, ფინანსურად უზრუნველყოფილი და თითოეული აქ ნათქვამი და ჩამოყალიბებული პროგრამა და ამოცანა და მიზანი, რაც ამ ოთხივე სამინისტროს მიმართულებით არის დღეს წარმოდგენილი, 2024 წლის ბოლომდე შესრულდება. მაღალკვალიფიციური შემადგენლობა სამთავრობო და ვფიქრობ, რომ პრაქტიკულად ყველა გამოწვევასთან მათ გამკლავების შესაძლებლობა აქვთ. რაც შეეხება ოპოზიციის დამოკიდებულებას ან მათ მიერ დასმულ კითხვებს, ცალკეულ საკითხებს, არ ვიცი, ამაზე ალბათ ჯობია, რომ მაინდამაინც სერიოზულად არ გავცეთ პასუხი და ცოტა ხუმრობით ვთქვათ, რომ მაინდამაინც არ გამოიყურებოდა ყველაფერი ეს სერიოზულად დამაჯერებლად, უფრო მეტად ალბათ სამთავრობო გუნდისთვის მხარის არდაჭერის მიზეზების ძებნის პროცესით არიან დაკავებული. იმიტომ რომ რეალურად მათ ობიექტურად არც გააჩნიათ მიზეზი, რომ რაიმე დაუწუნონ მაგალითად ირაკლი ჩიქოვანს, ანუ ვახტანგ გომელაურს, და მიუხედავად ამისა ცდილობენ რამე იქნება იპოვონ ისეთი, რომელიც შეიძლება გამოადგეთ იმისთვის, რომ ახსნან შემდეგ საკუთარი აბსოლუტურად აუხსნელი არასწორი გადაწყვეტილება სამთავრობო გუნდისთვის მხარდაჭერის გამოცხადების საკითხ. რაც შეეხება ოპოზიციის წარმომადგენლებს, მათი დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ მთავრობის ახალი შემადგენლობა არა ხალხის, არამედ მართველი პოლიტიკური გუნდის ელიტის ინტერესებს ემსახურება. მათი თქმით, ხალხისთვის პრაქტიკულად არსებითად არაფერი იცვლება შეტანილი ცვლილებების ფონზე, რადგან დღის ბოლოს გადაწყვეტილებებს იღებს მხოლოდ მართველი პარტიის ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მიერ გაკეთებული შეფასებები ამ საკითხზე. ქართული ოცნების მთავრობამ ვინც არ უნდა წამოაყენოს პრემიერად და რას შემადგენლობის გუნდიც არ უნდა დაასახელოს, ფაქტი არის უცვლელი: ეს ხელისუფლება ემსახურება საქართველოს ოკუპანტის ინტერესებს. შესაბამისად, ლელო, რომელიც საქართველოს ინტერესებს ემსახურება, ოკუპანტის ინტერესების მსახურ ხელისუფლებას ნდობას არ გამოუცხადებს და მხარს არ დაუჭერს. მე მოვედი აქ, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ რაც ქვეყანაში ხდება, სიღარიბე, უმუშევრობა, მიგრაცია გარბიან ადამიანების ქვეყნიდან, ბავშვთა სიმშილი გრძელდება, პენსიონერების პრობლემა, სესხის ისე პრობლემა არის. ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი არის ქართული ოცნება და თითეული მინისტრი ქართული ოცნების საქართველოს მთავრობას არ ვიხილავთ ახლა ჩვენ, უნდა ვიცოდეთ, ვიხილავთ ბიძინა ივანიშვილის ერთი ადამიანის სამსახურში მყოფ მთავრობას. ეს არ არის მთავრობა, რომელიც დგას ხალხის სამსახურში და ამისთვის მოვედი კიდევ ერთხელ, რომ შევახსენო მათ,
რომ ისინი არ წარმოადგენდნენ საქართველოს მოქალაქეს. ხალხს აწუხებს გაზრდილი სიღარიბე, დაბალი ეკონომიკური შემოსავლები, უფრო მეტი საქართველოს მოქალაქე ფიქრობს საქართველოს დატოვებას და საზღვარგარეთ იმიგრაციას. ამ ეკონომიკური პრობლემების ფონზე მთავრობის შემადგენლობა, რომელიც წარმოადგენელია, აბსოლუტურად უსური არის. კობახიძეს არ აქვს ის კვალიფიკაცია, რომელიც გამოადგება მას ეკონომიკური ქვეყნის ეკონომიკური პრობლემების მოგვარებაში, ამიტომ ბუნებრივია ჩვენგან ამ მთავრობის შემადგენლობას, რომელიც პრაქტიკულად არ იცვლება, მხოლოდ ერთი ადამიანი იცვლება, ნდობა ვერ ექნება. საკომიტეტო მოსმენები ჩანიშნულია 6 და 7 თებერვალსაც. 7 თებერვალს ახალ შემადგენლობას ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა, გაერთიანებული ოპოზიცია და სხვა ოპოზიციური ჯგუფები მოუსმენენ ერთობლივად, ხოლო 8 თებერვალს კი ფრაქცია ქართული ოცრება და ხალხის ძალა.